იაგო ხვიჩია, გირჩის ერთ-ერთი ლიდერი, საქართველოს პარლამენტის დეპუტატია, ჩვენი გადაცემის სტუმარი. იაგო, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და თქვენ ეკუთვნით იმ ადამიანთა რიცხვს, ვინც ფიქრობს, რომ ასეთი სიის შედგენა უბრალოდ დროის ფუჭად ხარჯვა და თუ კი ვინმე აძლევს ეს ხელს თავად ნაციონალურ მოძრაობას, რომელსაც მუდმივად შეუძლია რაღაცა პოლიტიკური დღის წესრიგის სათავეში, ავანგარდში იყოს ამ თემაზე საუბრით, სააკაშვილის თემით და ასევე ქართულ ოცნებას, რომელსაც მუდმივად შეუძლია იყოს მოპასუხის როლში და ანტიმიშას განწყობები მის მხარდამჭერებში კიდევ უფრო გააღლოს. მაგრამ აი უფრო არგუმენტირებულად რომ მითხრათ, რატომ არ აქვს აზრი ასეთი სიის თუნდაც მომზადებას? იმიტომ რომ მიშა მაგნიცკი არ არის. აქედან დავიწყოთ. და შენ გინდა ანალოგია გავავლო იქ, სადაც არ არის ანალოგია და არც გაწყობს, იმიტომ რომ ყველაფერს თავი დავანებოთ, მაგნიცკი მკვდარია. და შენ ცოცხალი ხარ. აქედან დაიწყე განსხვავებების ძებნა. მერე ის ადვოკატი იყო შენ პრეზიდენტის, რუსეთში იყო შენ საქართველოსში ხარ, იმან რაღაცა კორუფციული სქემების შესახებ რაღაც გააკეთა, შენ აქეთ გადავებიანე. თუმცა ფაქტია, რომ მაგნიცკის ის ავტორი, ბროუდერი გამოეხმაურა სააკაშვილს და მოუწოდა მის უფლებადამცველებს, რომ მიაწოდონ სიათ და მიაწოდონ მტკიცებულებებით, რომ ნამდვილად მიხელ სააკაშვილის მიმართ ხდება არაადამიანური მოპყრობა და ის შესაძლოა მოწამლეს. ეს ცოტა არ არის, როდესაც ეს ადამიანი ინტერესდება ამ საქმით. მე ტყუილია ჩემი აზრით. რა არის ტყუილი? ის რომ მიშა მოწამლეს. ციხე რო არაადამიანური პირობაა ზოგადად, ანუ ციხე არ არის ჩემი აზრით. ამან როგორც საჟილის ღონისძიებამ ერთ-ერთმა სახემ თავისუფლების აღკვეთამ თანამედროვე ციხეების სახით როგორც ეს ხდება, ამან თავისთავად ამოწურა. ეს უნდა საერთოდ უნდა გაუქმდეს ჩემი აზრით და რაღაც სხვა ფორმაა. თავისუფლების აღკვეთის მათ შორის მოსაფიქრებელი, ზოგადად საჟილის ნაწილშიც აქ ბევრი რაღაცაა გადასახედი ფიზიკურად და თუ ასეთი კრიტიკის თვალით შევხედავთ, რომ მიხეილ სააკაშვილი არის თავისუფლება შეზღუდული და ამიტომ არა ადამიანურ პირობებში, შეგვიძლია ასე შევხედოთ, მაგრამ ის რომ მიშა პირიქით ციხესთან შედარებით უკეთეს პირობებში იმყოფება, თუმცა მე ვიედან ვიცი რომ კარსო დაგიხურავენ ყველგან ციხეა, უკეთეს და უარეს პირობებში არ მინდა საუბარი. მაგრამ ის რომ რაღაცნაირად ჩვენ ეს პროცესი ვაქციოთ ციხიდან გათავისუფლების პირობად, მე რთულად წარმომიდგენია. ანუ პირობები ბევრი განსხვავებებია და ამიტომ ბევრი განსხვავებები არის, მაგრამ მიხეილ სააკაშვილის ადვოკატები სასამართლო პროცესს აწარმოებენ იმასთან დაკავშირებით, რომ მიხეილ სააკაშვილს არასათანადოდ მკურნალობენ, რაც იწვევს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესებას. მათ აქვთ ხელთ კვლევები, რომლის მიხედვითაც მის ორგანიზმში აღმოჩნდა მძიმე მეტალები, რაც შესაძლო მოწამლაზე მიუთითებს. ანუ მე არ მჯერა, რომ მიხეილ სააკაშვილს გამიზდულად წამლავენ. ეს ჩემი აზრით თულად დასაჯერებელია, მაგრამ ეს საერთოდ, ანუ მიხეილ სააკაშვილის საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანის საკითხი ჩემი აზრით, ამის მიუხედავად დგას, გესმის თორე მიხეილ სააკაშვილს რო წამლავენ, ეგ რომ თავარი არგუმენტი იყოს, ერთი წლის განმავლობაში, წელიწადნახევრის განმავლობაში რამდენად მოწამლავდნენ, გესმის? ანუ თქვენ არ გჯერათ რომ მიხეილ სააკაშვილს წამლავენ, თუმცა მე მჯერა რომ მიხეილ სააკაშვილს ციხეში ყოფნით იტანჯება და მისთვის შეიძლება ეს წამებას უთანაბრდება. მე ამის მჯერა მიხეილ სააკაშვილის გადმოსახედიდან მართლა მჯერა ამისი, მაგრამ ის რომ მიხეილ სააკაშვილს წამლავენ და ჩვენ ახლა ამაზე ვლაპარაკობთ, ეს არის ქართული ოცნების თამაში, იმიტომ რომ ბოლოს აღმოჩნდება რომ მიხეილ სააკაშვილს არ წამლავენ და ქართულ ოცნებას ამ უბიწო ძალას თუმცა რაღაცას აბრალებდნენ ხალხი და სიამბლეში მილიონი რამე ქართულოცნებას გასაკრიტიკებელი და რაღაც სიგიჟეზე არ უნდა გააკრიტიკო, რომ სხვა რამეზე რო აკრიტიკე ფასი ქონდეს. ამის თქმა მინდა სულ. არა, არა ადამიანური მოპყრობა და წამება. დავანებოთ თავი მოწამლის ფაქტს, ამას სჭირდება უტყუარი მტკიცებულებები და ხო მხოლოდ აქმებზე ვერ ვიქნებით, თუმცა დაცვის მხარეს აქვს უცხოელი ექსპერტების დასკვნები, რასაც იშველიებს ხოლმე როგორც არგუმენტს. არა ადამიანური მოპყრობა და წამება. აი შეგიძლიათ იმის მიხედვით, რაც გვინახავს სააკაშვილთან დაკავშირებით, ჩანაწერები, რომელიც ციხეში გადაყვანას, მის გადაყვანას ასახავს და ეს მოხდა იძულებით, ჩანაწერები, რომელიც მის ყოფას ასახავს ვიმამედის კლინიკაში, ეს შეიძლება იყოს თუ არა გათანაბრებული არაადამიანურ მოპყრობასთან და წამებასთან, აი როგორც პოლიტიკოსს გეკითხებით. როგორც ადამიანს, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ შეუძლია იყოს საუკეთესო უფლებადამცველი ომბუდსმენი ამ ქვეყანაში. ჩემი აზრით, მიხეილ სააკაშვილი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ მიხეილ სააკაშვილს ეპყრობიან როგორც დამნაშავეს. და მას არ მოწონს, რომ ეპყრობიან როგორც დამნაშავეს. გესმის? თორემ შესაბამისად ის ყველა რაც მას ტანჯვა, რაც მას ადგება ფსიქოლოგიური, მათ შორის მომდინარეობს არამისი წამებიდან, არამედ იმ მოპყრობიდან, როგორცაც ზოგადად ეპყრობიან დამნაშავეებს. გესმით?
მეორე საკითხია, ჩვენ შეიძლება ვიკამათოთ იმაზე, მიხეილ სააკაშვილის გასამართლება ამ სასამართლოს შეუძლია თუ არა, როგორც არის გასამართლებული. აქ შეიძლება მე თქვენ დაგეთანხმოთ კიდეც, რომ არ შეუძლია, ან თქვენ იყოთ განსხვავებულაზე, მაგრამ ზოგადად, ანუ მთელი პრობლემა მდგომარეობს არა წამებაში, არამედ იმაში, რომ მიხეილ სააკაშვილი აპროტესტებს მისდამი მოპყრობას, როგორც პატიმრის მიმართ. ესეთ ამაში მდგომარეობს ეს პრობლემა. და სამრეშ უნდა ციხიდან გათავისუფლება, რაც აბსოლუტურად ლეგიტიმურია. და მე ადამიანს აქვს ციხიდან გაქცევის უფლება. მე ვარ ის ადამიანი, ვინც ამბობს, რომ გაქცევის მცდელობა ციხიდან არ უნდა ისჯებოდეს, თუ იქ ვინმეს არ დააზიანებ. იმიტომ რომ ადამიანს აქვს თავისუფლებისკენ სწრაფის უფლება, თავისი შინაარსით. ახლა წარმოიდგინეთ, რომ მიხეილ სააკაშვილის ნებისმიერი ნაბიჯი ამ თვალსაზრისით გამართულია. როდესაც კანონი გიშჯის შენ პატიმრობას და თავისუფლების აკვეთას, შენ თუ ამ კანონს მიღმა გადიხარ და გარბი ხარ ციხიდან, თუნდაც არცერთი ბადრაგი არ დააზიანო. აი მაგალითად გავიხსენოთ ხო ძველი ამბავი, მაშინ არ ვიცი ბადრაგები დააზიანეთ თუ არა, მე მგონი არა, როდესაც გვირაბი გათხარეს აფსნაძემ და ვიღაცებმა და გაიპარდნენ ხო ციხიდან. ანუ ეს არ უნდა ისჯებოდეს, ამას ამბობ? არა, რა თქმა უნდა. შენ ყველაფერი გააკეთე, რომ გვირაბი არ გათხრევინო. მაგრამ გვირაბი თუ გაგითხარეს და ისე გაგექცნენ, პატივი ეცი იმ ადამიანების შრომას. ხო, ძალიან უცნაური წარმოდგენები გქონდა ზოგადად. ანუ მართლა თუ ადამიანმა გვირაბი გათხარა, შენ თუ მართლა ჯერა მაგისი, რომ ზოგადად ადამიანი გვირაბს თხრის თავისუფლებისკენ, ის მისი თავისუფლებისკენ სწრაფვა იმენად მძლავრია. რაში გჭირდება საერთოდ მას მართლმსაჯულება? რაში გჭირდება მაშინ საპატიმრო? მაშინ მოდი ყველას გავხსნათ ციხის კარი და ყველამ იცხოვროს ისე, როგორც თვლის საჭიროდ. მე ხოი გარმიცხავს. აი ნახეთ, მე რა ვთქვი სინამდვილეში? მე ვთქვი, რომ ადამიანს თუ დაიჭერ, შენი ვალდებულება ის არ გაგექცეს. მაგრამ გაგცდევის მცდელობის გამო გვირაბს როთხრი და ადამიანი ამის გამო სასჯელი არ უნდა დაუმატო. ამის გამო არა და არა გაქცევის გამო? თუ გაიქცა, გაგექცა ისედაც და რა მნიშვნელობა აქვს დააკისრებ. მაგრამ ანუ ზოგადად წარმოიდგინეთ, რომ გაქცევის მცდელობაა ხო ამ თემა, რომ ეს იჯება თუ არა. თუ სხვა ადამიანს არ ვაზიანებ, თუ აზიანებ სხვა ადამიანს. აი ძალიან საინტერესო თემა წამოჭერთ. სულ ამბობთ ხოლმე, რომ ეს დისკურსები დასალმებს საზოგადოებაში არსებობს. ხო, კი ბატონო, ძალიან ბუნებრივად მოიტანა. წარმოიდგინეთ, რომ ამაზე უნდა ლაპარაკობდეთ მართლა. კი ბატონო, ვილაპარაკოთ, აი რადგან ბუნებრივად მოიტანა, თუმცა იმაზეც შეგვიძლია კამათი, რატო ვლაპარაკოთ ხოლმე სააკაშვილის თემაზე, ამ თემას გავაგრძელებ. ესე ბუას кейსზე რას ფიქრობთ? აი ეს რამდენიმე წაიღო. მე ეთერში ნათქვამი მაქვს პოზიცია, რომ მე გულ შემატკივრობ ესე ბუას. რომ ვერ დაიჭირონ. რატომ? არ ვიცი, აი გულშემატკივრობ და დარწმუნებულად მარტო მე არა ასე. ადამიანმა მძევლად აიყვანა, არ ვიცი, რამდენი ადამიანი ყავდა, 10-ზე მეტი, ხო? მძევალი ყავდა აყვანილი. მათ სიცოცხლეს საფრთხე შეუქმნა. აშანტაჟებდა ყველას მათი სიცოცხლის ხელყოფით, რომ მიეღო ის მოთხოვნილი თანხმობა. არ ვიცი, მილიონახევარი იყო თუ რამდენიც იყო. შემდეგ ამ თანხით გაიქცა და დღემდე მიმავალში იმყოფება და ვერც თანხა დაიბრუნა მართლა სამართალდამცავებმა, ვერც თანხა დაიბრუნეს და ვერც ესე ბუა ვერ დააკავეს და დღემდე ხართ ესე ბუას გულშემატკივარი? თქვენ გაქვთ ის ფილმი ნანახი, ქაღალდის სახლი? კი, ქაღალდის სახლი. ხო, ეს ძარცვაზე როა. ანუ იმათმა სერიალი გადაიღეს და საქართველოში კონკრეტულად სამეგრელოში გაიჩიტა ადამიანი, რომელსაც ეს სერიალი რეალობაში არ შეასრულა. ხო. და დღემდე ვეძებს და არ ვიცით სად არის. შემთხვევით გავიგეთ ვინაობაც. იმდონეთ ხონდა, იმდონეზე ხონდა ეს რაღაცა მომზადებული. არავინ არ დაუზიანებია, არავიზე არ უძალადია. ყველას პატივისცემით ექცეოდა. ბანკი გაძარცვა. ანუ აი, ყველანა მე არავარ სიტყვაზე იმისი რობინ ჰუდების გულშემატკივარი, მაგრამ აი რაღაც თვალსაზრისით ის, რომ ჩვენ საკუთარი თავი დაგვანახოს, სისტემა დაგვანახოს, როგორ ფუნქციონირებს. ჩვენ როგორ საზოგადოება როგორ ფუნქციონირებს, ეს თუ დაგვანახოს, საკუთარი თავის შემეცნებისთვის არის ეს кейსი ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, მაგრამ თქვენ ხომ ანგარიშს უწევთ ახლა იმას, რომ რაღაცნაირად თქვენი ეს საუბარი, როგორც საჯარო პირისა, ახდენს კრიმინალის რომანტიზებას და ვიღაცისთვის შეიძლება არსენა მარაბდელის ლექსი კრიმინალის ახალისებაა, ეს ასე ხარ შეიძლება დავინახოთ. ანუ დავაფასოთ ნიჭი, დავაფასოთ გამბედაობა. მე ზოგადად ამის მომხრე ვარ. არსენასაც ამას უფასებდა ქართველი ხალხი. გასაგებია, მაგრამ ბადრი ესებუასაც ამას უფასებს. რომ დიდარ სართმევდა და ღარიბს აძლევდა და ეხლა ესებუას არავისთვის არაფერი არ მიუცია, მოდი ამაზეც შევთანხმდეთ, რა. მინიმუმ დიდარ წაართვა. აი ესე შევხედოთ მაშინ. თუ მაგას ესე უყურებ, მე კი არ ვემხრობი ამას, ანუ მე მართლა სხვანაირად უყურებ ამას, მე უბრალოდ სულ სხვა რაღაცის გამო, რომ ჩვენ დაგვანახოს სად ვცხოვრობთ, ანუ რაღაც თვალსაზრისით და დაგვანახოს, რომ აი რაღაცნაირად ძალიან აი ამ ტექნოლოგიურ მდგომარეობაში, ამ სამყაროშიც კი არსებობდეს ისეთი ტიპის გათვლა, ისეთი ტიპის განგარიშება საკუთარი სულების, ეს გააკეთო, როგორც იმ ფილმში არ წაგან გითხარით და თითქმის ისე შეგჩეს, რომ შენი ვინაობაც კი ვერ გაიგონ. და ეს უბრალოდ ცალკე აღებული
აი ჩემი აზრით არის დასაფასებელი, თორე დასაკვირველია, მე ვიცი კრიმინალის ხვისის, ანუ საკუთრების დაზიანება რო არ შეიძლება და საკუთრების ესო ძალადობის ერთ-ერთი ნაირსახეობა საკუთრებაზე ძალადობა. მე ეს არ მესწავლება. აი ესე ვთქვი შემთხვევაში ეს არის მხოლოდ საკუთრებაზე ძალადობა, ის ადამიანები იმყოფებოდნენ სიკვდილის შიშის ქვეშ რამდენიმე საათის განმავლობაში. მესმის ამიტომაც არ არის მორალურად ცალსახა პოზიცია ამ შემთხვევაში, მაგრამ გავითვალისწინოთ ის, რომ არავიზე ძალადობა არ მომხდარა ფიზიკური, როგორც ჩვენთვის ცნობილია. მე ხა არ მიკვირს, რატომ არ აღმოჩნდა მისაღები ქართული ოცნებისთვის თქვენი კანდიდატურა, როგორც სახალხო დამცველისა. ისე აქვე მკითხავთ, ეს თემა საბოლოოდ ამოიწურა, ანუ ყველანაირი იმედი თქვენთან დაკავშირებით მომხდარიყო შეთანხმება ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის, ფაქტობრივად ამოწურა. ეს თემა მე მგონი არ ყოფილა ასე განხილვისგან, იმიტომ იქნა გამომდინარე, რომ მე ჩემს ამ შემთხვევაში, ანუ ადამიანურ პოზიციას, რომელიც რაღაცას ხო გულშემატკივრო, ჩვენ ხო სუბიექტურები ვართ. ანუ მე როგორც იურისტი ისე რომ უყურებდი, რასაკვირველია ეს ციხეშია ჩასასმელი და ასე შემდეგ, მაგრამ მგონია რომ ჩვენ სუბიექტურები ვართ ადამიანები და რაღაცებს გულშემატკივრობთ. და როდესაც რაღაცას დავინახავთ, რომელიც აი ისეთი ფეხბურთში ხო ფინტებს გულშემატკივრობ. ესმის აი რაღაც თვალსაზრისით საკუთარი თავისუფლებით, სიცოცხლით ადამიანმა ასე გარისკა, რაღაც ეს მოაწყო, რა მოაწყო. ამდენი ხნის განმავლობაში თქვენ მედიას გაქვთ საშუალება შესასწავლოს კითხოთ რაღაცაზე, რო გაბრაზდებით, კითხოთ რაშვებით ბადრიესებულა საქმეზე და ისპასუხოთ, რომ ვეძებთო. დავაკავებთ. ა ვეძებთო. ანუ წარმოიდგინეთ, ეს მე მგონი თქვენგანაც და ითხოს რაღაც ტიპის დაფასებას. კი ბატონო, ანუ თქვენ ერთგვარად თქვენთვის შესაძლებელია გამოსავალი იყოს, თუ კი სააკაშვილი შეძლებს გაქცევას ვივამედის კლინიკიდან? ა ყველა ბადრიესებულა ვერ ვიქნებით, მოდესე შევხედოთ ამ სიტუაციას. ეს სხვა სიმაღლეა ამ თვალსაზრისით. კი ბატონო, კარგი. აი სააკაშვილის თემა მინდა აუცილებლად გავაგრძელო. თუმცა ადვოკატებს მიაჩნიათ, რომ ამ სიას სულ რომ დავშოთ ვერ მივიდეს საქმე იქამდე, რომ სიამ იურიდიული ძალა შეიძინოს. მხოლოდ სიის შედგენასაც კი გარკვეული მსუსხავი ეფექტი ექნება. აი ამ კუთხით თუ უყურებთ, რომ შესაძლებელია ეს გახდეს გარკვეული ბიძგი ხელისუფლებისთვის სააკაშვილის თემაზე უკან დაიხიოს რაღაც საკითხებში მაინც. ამჯერ. რატომ? იმიტომ რომ გითხარით, რომ იმდენად განსხვავდება ეს სიტუაციები ერთმანეთისგან, რომ იმდენად განსხვავებულ სიტუაციაში რატომ დაველოდო ერთი და იგივე შედეგს? მე უბრალოდ ბოლომდე ვერ ხვდები ამას. ხო, მაგრამ აქ ხომ პირდაპირი პარალელი არ კეთდება, ეგრეთ წოდებული მაგნიცკის სიის ანალოგზე არის საუბარი. მესმის, მაგრამ ნუ არ ვიცი, მე უფრო სხვა გზას მოვიფიქრებდი ციხიდან ასეთ სიტუაციაში გამოსასვლელად, არ ვიცი, ჩემი აზრით. და ამ გზას ეძებს ყველა და თუ გაქვთ ასეთი გამოსავალი, რატომ საჯაროდ არ სწავლობთ? ჩვენ ბევრი გამოსავალი შევთავაზეთ, მაგრამ არ გვიჯერებენ. თორე ბევრი გამოსავალი შევთავაზეთ, მაგალითად, რითია ცუდი გამოსავალი, რომ მიხეილ სააკაშვილის საზღვარგარეთ გადაყვანის საკითხი ამ სასამართლოს ნაცვლად, რაც სასამართლოს გვაქვს, განიხილოს ნაფიც საჯულთა სასამართლო. რატო არ აიტაცეს ნაცებმა? რატო არ თქვეს, რომ გვინდა ესო? ხო გასაგები იქნებოდა მოთხოვნა, რომ შენ არ გეშინია, რომ როგორც იქნება ხალხთან წარსგე, საკუთარი წარსული ცახსნა, მომავალი ცახსნა, რავი, რაც არ უნდა თქვას, ბოლოს და ბოლოს მიხეილ სააკაშვილს ყოველთვის აქვს შანსი აუდიტორიასთან ერთ-ერთზე დარჩენილს. ნაფიც საჯულებთან მიხეილ სააკაშვილს უპირატესობა აქვს, ჩემი აზრით. უბრალოდ მას რაღაცებზე მართლა მოუწევს ბოდიშის მოხდა. ანუ მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება ის გამოგივიდეს ნაფიც საჯულებთან, რაც უნდა გამოგივიდეს, როდესაც ჩვენც იქნები გულწრფელი. ხო და მე მინდა დავინახო ეთერებში, მათ შორის ამ რაღაცა სიგიჟის ნაცვლად, რაც ახლა ხდება, გადიოდეს მართლა პროცესი, მართლა მიხეილ სააკაშვილის პროცესი, სადაც ხალხი, რომელიც ყველაზე ობიექტური ამ მოცემულობაში ამ საჯულებად, ზოგი ნაცი იქნება იმ ხალხიდან, ზოგი ქოცი იქნება, ზოგი ჩვენაი ხალხი იქნება, ჩვენ სხვა და სხვა გემოვნების. იქ სულ იურიდიული და სამართლებრივი მიზეზი დასახელდა, რამდენადაც ვიცი, რომ ჩვენ კანონპროექტი მომზადებული გვაქვს და ველოდებით მიხეილ სააკაშვილის თანხმობას და შევიტანთ პარლამენტში. არანაირი პრობლემა არ აქვს. რომ ასეთი დანაშაულის განხილვის შესაძლებლობაც მიეცეთ ნაფიც მსაჯულთან. როცა პრეზიდენტებს საქმე ეხება, არჩეულ პრეზიდენტებს, ნებისმიერი საქმე პრეზიდენტის სრულის შემთხვევაში განიხილოს ნაფიც საჯულთა სასამართლომ. კანონპროექტი მომზადებული გაქვთ და რასელოდებით? ამ ველოდები, არ ვიცი, მე რატომ დაველოდებოდი, მე მგონი ყველაზე მეტად ის უნდა ელოდებოდეს, ვინ ციხეში ზის. მაგრამ მე ზოგადად რომ შევიტანო კანონპროექტი, მჭირდება ამისთვის მიხეილ სააკაშვილის თანხმობა. მისი კანონპროექტია ეს, მიხეილ სააკაშვილის კანონპროექტია თავისი შინაარსით და მისი თანხმობის გარეშე მე რატომ დავშევიტანო? ის გარანტიაც არ გაქვთ, რომ უმრავლესობა ამ ცვლილებებს ხარს დაუჭერს? იცით როგორ არის, როდესაც ფეხბურთს თამაშობ, შეიძლება ერთი ფლანგიდან შეუტიო, მაგრამ გარანტია და ვთვლიდე რომ ეს სწორია, მაგრამ გარანტია არ გაქვს, რომ ის წარმატებით დასრულდება. უბრალოდ უნდა ცადო,
ანუ სხვადასხვა ვერსიები უნდა ცადო და რომელიმე გაამართლებს. და როდესაც ხედავ სულ ერთ რაღაცას რო აკეთებ და რო არამართლებს და თან ბოლო უფრო და უფრო უფრო და უფრო მეტად არამართლებს. რაღაც რომ უნდა შეცვალო ეს ხო პარტია. ხო, მაგრამ თქვენ ხომ დარწმუნებული ხართ, რომ როგორც ერთი, ისე მეორე მხარე ამ არსებული პროცესით მოგებულია, თუ კი ვინმე ფეხბურთს თამაშობს? მიხეილ სააკაშვილის გარდა. ხო, ჩვენ საუბრობ პოლიტიკურ მხარეებზე, ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალური მოძრაობას ვინაიდან ვაიგივებ მიხეილ სააკაშვილთან, ამ გონიერის მოგებული იყოს. ანუ თქვენ ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობას მიხეილ სააკაშვილთან აიგივებთ, მიუხედავად იმისა, თუ რა პროცესები მიმდინარეობს ნაციონალური მოძრაობაში, გულისხმობ წინა საარჩევნო პერიოდ და იმ შიდა დაპირისპირებას, რომელიც ახლა უკვე რაღაცა ფარული ჩანაწერების გავრცელებაში გადაიზარდა? ნაციონალური მოძრაობა ყოველთვის მიშას იქნება, თუ ის ოცნება მარ წაართვა. თუ ან ორი ვარიანტი იქნება, ან არის რომელი ფლანგი, თუ ორივე ერთად. მნიშვნელობა არ აქვს, ის ნაციონალური მოძრაობა ისეთი პროდუქტია, რომელიც ან მიშას იქნება, ან ბიზნეს. სხვისი არავის ვერ არის შეიძლება. ნაციონალური მოძრაობას ახლა სამ ან არ არსებობს. თქვენ მიგაშინიათ, რომ ნაციონალური მოძრაობას ახლა მიხეილ სააკაშვილისთვის ცალია? აბა ვისთვის უნდა ეცალოს ნაციონალური მოძრაობას? ა დღევანდელი გადასახედიდან, აი ამ რეალობის გათვალისწინებით, ახლა ნაციონალური მოძრაობა მუშაობს მიხეილ სააკაშვილზე? მეორე საკითხია, რომ ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, პოლიტიკოსები რას აკეთებენ, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა როგორც მოვლენა, როგორც იმ ამომრჩევლების ერთიანობა, რომელიც არჩევნებზე მიდის და ასე, არა ის რაღაცა პოლიტიკური ჯგუფი თუ 50 კაციანი. არამედ ნაციონალური მოძრაობა როგორც ასეთი არის პირდაპირ კავშირში მიხეილ სააკაშვილთან და როგორც არ უნდა გაირჩეს ეს საქმე აქ და ვინაც არ უნდა გამოცხადდეს გამარჯვებულად, მიხეილ სააკაშვილი თუ იტყვის, რომ ხალხო, აი მე აქ ვარ, ახლა და ეს არ ვიცი ვინ გამარჯვა, ვინ წააგო, ვინ მოიგო, ჩემი აზრით ამ ხალხისთვის მიშას სიტყვა უფრო მეტად მნიშვნელოვანი იქნება, ვიდრე სხვა რამე. საერთოდ. ერთადერთი ვარიანტი, როდესაც მიშას ამას ართმევენ, ეს ბუნებრივად ვერ მოხდება, ამას ამომრჩევლების ნებით ნაცმოძრაობაში ეს ვერ მოხდება. მაშინ გამოდის, რომ ქართულმა ოცნებამ წაართვა პარტია. მეორე ვარიანტი ეს არის. ახლა ასეთი შთაბეჭდილება გრჩება თაიმ პროცესების, ან დაპირისპირება ხომ სახეზია, მელია, აკეთ მერაბიშვილი, კეზერაშვილი. რა ინტერესი აქვს თქვენ, როგორ ფიქრობთ, აი პოლიტიკურ პროცესებს როცა აკვირდებით, ჯერ ერთი ძალიან საინტერესოა ერთი ან მეორე გუნდის გამარჯვების შემთხვევაში და სულ ცოტა დარჩა არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ გავიგებთ, შეიძლება თუ არა მართლობითი ორგანო ნაციონალურ მოძრაობაში, რა შეიძლება დანარჩენი ოპოზიციისთვის? ფიქრობთ, რომ ეს გავლენას იქონიებს? ნაცმოძრაობის დაშლა? ანუ თქვენ უთხო არათ ფიქრობთ, რომ ნაციონალური მოძრაობა დაიშლება? არა, მე ხო, ანუ მე მგონია, რომ დაიშლება, ჩემი აზრით და სწორიც იქნება ეს. მაგრამ ანუ თუ რამე შეიცვლება პოლიტიკურ ველზე არსებითად, არსებითად ყველაზე მეტად შეცვლის ნაციონალური მოძრაობის ტრანსფორმაცია. სადაც გარკვეულია რა ხდება ნაციონალური მოძრაობაში. მიხეილ სააკაშვილი რჩება თუ არა პოლიტიკაში, ეს ამას უკავშირდება, თორე მიხეილ სააკაშვილი თუ არ რჩება პოლიტიკაში, მე ამჯერა რომ ნაციონალური მოძრაობა დარჩება. იმიტომ რომ აი რა ერთიანებს ნაცმოძრაობის იმ ხალხს, თუ მერაბიშვილის გუნდი მოვა პარტიის მართლობაში, რატომ ფიქრობთ, რომ ნაციონალური მოძრაობა არ დარჩება პოლიტიკურ ველზე, როგორც წარმოგიდგენთ, მოვიდა ეს ხალხი ოპოზიციური ძალა, რა? ბატონო, მოვიდა ეს ხალხი. კეზერაშვილი, მერაბიშვილი, მოვიდა ეს ხალხი და მიხეილ სააკაშვილი მართლა რაღაც ფაქტორების გამო მართლა წავიდა პოლიტიკიდან. რა კავშირებს ყოფნ ნაცმოძრაობას ერთმანეთთან? ანუ ფიზიკურად ხო აზრი არ აქვს, ვინ თან უნდა მოვიდეს? გინდა სხვა მოვიდეს? ის ხო ის ნაცმოძრაობა აღარ იქნება. ის იქნება არსებითად სხვა ნაცმოძრაობა და რომლის მიმართაც, ანუ ადამიანების დამოკიდებულება სხვა იქნება, როგორც თვითონ ნაცმოძრაობის ამომრჩევლების, ისე ქართულ სამომრჩევლების. მერაბიშვილის გავლენები ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების გარკვეულ ჯგუფზე, მათ შორის ყოფილ სამართალდამცავებზე და კეზერაშვილის ფინანსური რესურსი. შეიკრა მშვენიერი ტანდემი იმისათვის, რომ მართო პოლიტიკური ძალა, როგორ არის? არა, არა, აქ ყველაფერს სამრეში ეს პოლიტიკური ძალა არსებობს მიშას შარავანდედით. ანუ რო არა მიშა და არა მისი ფაქტორია და მიშა რო პოლიტიკიდან არ წასულა, ამითი ხვდები სინამდვილეში, რომ ნაცმოძრაობის შიგნით ასეთი ტიპის ბრძოლა მიდის. იმიტომ რომ სანამ მიშა არსებობს, ზოგადად ის ნაცმოძრაობასთან არის. მხოლოდ მაშინ აქვს ნაცმოძრაობას ისგრებულება, რისთვისაც ბრძოლა შეიძლება. თორე თუ მიშა არ არის, ამ ნაცმოძრაობას ერთმანეთთან არაფერი არ აკავშირებს. ეს უბრალოდ იშლება. და აი რისთვის იბრძვი მაშინ? ანუ მას შეიძლება გააკეთე შენი პარტია. ფული გააქვს ისე. მაშინ ასე შეკითხავს დაგისვათ, როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება აკავშირდებდეს ერთმანეთთან მერაბიშვილ კეზერაშვილსა და სააკაშვილს? მე რა ვიცი, კაცო. არა, მე არ ისეთ რაღაცაზე რაზეც ინფორმაცია არ მაქვს, ხარ ვიჭორავ.
და რა ინტერესი შეიძლება ქონდეთ მათ, რომ მოვიდნენ პოლიტიკაში, მართლაც ჯერათ, რომ შესაძლებელია ნაციონალური მოძრაობა დაბრუნდეს ხელისუფლებაში თუ გარკვეულ, ასე ვთქვათ, ვაჭრობას შეიძლება ქონდეს ადგილი? ბიზნეს ივანიშვილთან. არ ვიცი, ეს არ არის ჩემი სალაპარაკო. ნაციონალურობაში ახლა არის არჩევნები. მიუხედავად იმისა, რომ კანდიდატებმა უნდა ელაპარაკონ, თუ რამე იჭირებთ ერთმანეთზე, მე რა შუაში ვარ? მესმის, მაგრამ თქვენ ახლა ამ ეტაპზე არაფერ შუაში ხართ, მაგრამ თავადაც ამბობთ, რომ იმის მიხედვით, როგორ განვითარდება მოვლენები ნაციონალურ მოძრაობაში, ეს გარკვეულ გავლენას იქონიებს თვითონ ოპოზიციურ სპექტრზე. ფაქტია, რომ ახლაც ახდენს გავლენას ოპოზიციურ სპექტრზე ის, რაც სააკაშვილთან დაკავშირებით ხდება. თუ კი აი ფეხბურთის თამაში მოიყვანეთ მაგალითად და დღეს თუ კი ვინმე პოლიტიკურ მოედანზე თამაშობს, ორი გუნდი არის: ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა. დანარჩენი ოპოზიცია მაგონებთ უბრალოდ კომენტატორებს, რომლებიც აი ამ თამაშს მაყურებელს უფრო ახლოდან და კარგად აცნობენ. რა თამაში დაინახეთ ნაცებისგან? რა თამაშია ეს, რასაც თქვენ ხედავთ? მე შემიძლია ჩემი თამაში გითხრათ. აქვს და ყველაფერი, მაგრამ ნაცებისგან რა თამაში დაინახეთ? ან თქვენ ხა თამაშობთ? აი ამ მოედანზე, სადაც მე მაგალითად კომენტატორობის ადგილი მოგიჩინეთ, თქვენ იქ თამაშობთ? Ну, რატო ვიყავით მაგალითად სახოდამცოზე კომენტატორები ვიყავით თუ მონაწილეებიც ვიყავით? ანუ ხო, მე ხო არ ვიძახე, რომ ჩვენ ყველაფერში მონაწილეები, ყველაფერი ნაცმოძრაობა არაფერში არ მონაწილეობს, გესმით? არა, რა შუაშია ეს? ნახეთ, ანუ ნახეთ, ჯერ ახალი თამაში საერთოდ არ დაწყებულა. ამ წუთას არის მიშას კუჭი როგორ მდგომარეობაში, ამას არჩევს ქართული მედია ახალი წლის მერე. ანუ ეს თემა ხო დიდი ხანი ვეღარ იქნება, მოგვეზდება ეს ამბავი, ჩაივლის ეს თემა და რაღაცა სხვა იქნება. რაღაც სხვა თამაში დაიწყება. ჩვენ თამაშს ვიპოვით, მაგრამ თქვენ ხო თქვით, რომ მარტო ნაცები და ქოცები თამაშობენ? ქოცები კიდე შეიძლება ახსნა. ნაცები რას თამაშობენ? შეგვიძლია თამაშნა. რა ქვია მაგ თამაშს? როგორ არ შემიძლია ახსნათ? Ну, თამაშობენ რა, პოლიტიკურ თამაშს? რა პოლიტიკურ თამაშს? აი, რას ნიშნავს ეს? საქართველოსთან დაკავშირებით ეს არის მთავარი. ხო და რა თამაშია პოლიტიკური? ლიდერი ვერ გამოკავს. შიმშილობ, წვიტავ. აქციას ვერ კრიბავ. ანუ რა თამაშია ეს? ესეც თამაშია და პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, მოქმედებას თუ ვიწყებთ შეურაცხყოფად არავინ მიიღოს, ასევე პოლიტიკური მოქმედება არის ის, რაც შიდა დაპირისპირების სახით მათ პარტიაში ხდება. ეგ რა მოქმედება არის? ერთმანეთს რო ხოცავ ლიდერი ციხეში ყავს, ის ვერ გამოგიყვანია და რაღაცას იყოს, რომელიც ლიდერზია დამოკიდებული. ერთმანეთს ხოცავენ რაღაცა არგუმენტით, რომ მელია, მაგრამ სატკმარისი გააკეთა იმისათვის, რომ ვაიმე რა არგუმენტი, რა იდეა რომელიმე ლიდერს? მართლა რომელიმე ლიდერი რა იდეით გამოვიდა და რა თქვა, რომ ჩემსფერი არ შეიცვლებაო? რა იდეა თქვა? რა იდეა ჯერა ნაცმოძრაობის რომელიმე ლიდერს? ანუ ხო მარტივად ხომ უნდა დავსვათ შეკითხვა. ქართულ ოცნებას ჯერა იმის, რომ ხელისუფლებაში არიან და სანამ არიან მართავენ ქვეყანას. რავი, ჩვეულებრივად რაღაცა ის აქვთ სახელმწიფოს მართველობით ღებულობენ სარგებელს. იქ გასაგებია ყველაფერი. მაგრამ აი ნაცმოძრაობას რა იდეა გააჩნია, რომ თვითონ ხალხმა ნდობა გამოუცხადოს, რომ აი ის ხალხი ახლა როზიან სახელმწიფოს იმაზე, ანუ ბიუროკრატიას ამრავლებენ, რეგულირებას ამრავლებენ, წურბელები მრავლდება ყველაფერი ქვეყანაში. ვიცით თავიანთი თემა. შენ რო გინდა რომ შეცვალო, შენ რას შევთავაზობ განსხვავებულს? იმას რომ ბიზნეს არ მოგწონს და მიშას მოიყვანო ამბობ. და სხვა იდეა ვინმე მთქვა, რომელიმე აი არჩევნები მიდის და ვინ თქვა რამე იდეა? რამე საერთოდ? ფაქტია, რომ ყველაზე მეტი მხარდამჭერი მატყავთ. არა, ნაცნობობის რაღაცაში ნომინალური ერთმა ოპოზიციურმა პარტიამ, აგერ NDA-ის აირევის კლუბები ალბათ მოგვისწრებს ძალიან მალე და მე უბრალოდ მოლოდინი მაქვს, რომ კიდე უფრო უარეს შედეგს მივიღებთ, ვიდრე წინა კლუბების დროს იყო სხვა ოპოზიციური პარტიებისთვის, რომელთა მიმართ ნდობა საზოგადოებაში არის შემცირებული. ნახეთ, შემცირებული კი არ არის კაცო. ნახეთ, 2012 წელს სტარტაპი დაიწყო ეს. არსებობს სახელისუფლებო პარტია ნაცმოძრაობა და არსებობს ბიძინა ივანიშვილი თავის იმდროინდელი რეპუტაციით, ფულით, ასე შემდეგ ყველაფრით. ცოტა ხანში იცვლება სიტუაცია. რაღაცა ამ რაღაცა ხელში რო ყველაფერი ქონდა ისეთ ადამიანს, ართმევს ხელიდან, ანუ სახელმწიფო ძალაუფლების გარდა ყველაფერი რო ქონდა ისეთი ადამიანი და უბრალოდ რჩება ერთი 9 წელი ხელისუფლებაში ნამყოფი პარტიის რესურსები და ახალი პარტია, რომელიც ხელისუფლებაში მოვიდა და უკან მილიარდერი უდგას. რომელსაც ასეთი რეპუტაცია აქვს, ხელმოქმედი მთელი ამბავი. აი წარმოიდგინეთ, ეს ორი ბუნებრივი გიგანტი ყავს და შემდეგ ამას თავის ინფრასტრუქტურით, ჯერუსთავიორით მე მემთავარით, ამას თავიანთ ინფრასტრუქტურით ერთადერთი ამოცანა აქვს, რომ შუაში ყველაფერი გაანადგურონ. და ამ ამოცანას წარმატებით ასრულებენ. გასაკვირველია, ოღონდ ნახე, ასრულებენ რატო? რომ ჩვენ ვჯერა რომ ეს ორი არის უძლეველი და ზოგადად ამათ მიერ გადადგმული სხვების განადგურებისკენ ნაბიჯები. აი რა ვიცი, აი ზოგადად იმდენად ბუნებრივია, რომ სხვას მაინც არ გეშველება. ჩვენ ხომ არ გჯერათ? რისი? რომ ესენი არიან უძლეველები.
თქვენ უნდა ამჯერა. არ გჯერათ. თქვენ რატომ ვერ ქმნით თქვენს პოლიტიკურ დღის წესრიგს? აი დღესა თქვენი კომენტარი წავიკითხე, სადაც ამბობთ, რომ ამ თემას ეწირება ძალიან ბევრი ისეთი მნიშვნელოვანი თემა და საკითხი, რომელიც უბრალოდ ყურადღების მიღმა გრჩება. აი კონკრეტულად მითხარით, რა საკითხები დაგრჩა ახლა ყურადღების მიღმა და რა შეიძლება ყოფილიყო უფრო აქტუალური, უფრო მნიშვნელოვანი, სერიოზული განხილვის საგანი, ვიდრე ის, რომ ყოფილ პრეზიდენტს ციხეში აწამებენ და წამლავენ. ნებისმიერი რასაც იტყოდით. ნებისმიერი თემა, იმიტომ რომ ეს ფაქტი იყო თვითონ ტყუილი და თავიდანვე ცხადი იყო, რომ ტყუილი იყო. და წარმოიდგინეთ, ტყუილზე ავაგეთ ორკვირიანი კამპანია, მეტი დაჟე. სამ კვირიანი, შეიძლება ერთკვირიანი კამპანია ტყუილზე. ასე ხელაღებით როგორ ამბობთ, რომ მიხელ სააკაშვილის შესაძლო მოწამლა იყო ტყუილი, როდესაც თვითონ უფლებადამცველებს აქვთ უცხოელი ექსპერტების კვლევის შედეგები? პროცესებს რა ხდება? რა თქმა უნდა, ყურადღებით ვაკურდები ხოლმე. აი თუ დაკვირდებით ყურადღებით, მე ყოფილი იურისტი ვარ, პროცესებზე მივლია და ვხედავ კითხვა-პასუხების რეჟიმში იმ უცხოელი ექსპერტების იმასაც გამოკითხვასაც უყურებ და სხვა რაღაცასაც უყურებ. არ დადასტურდება მიშას მოწამლა საღი აზრის დონეზე, ჩემი აზრით. შეიძლება დადასტურდეს სხვა ყველაფერი, მაგრამ ეს არ დადასტურდება. აი რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს, იმიტომ რომ საკმაოდ მძიმე შეფასებები აქვთ ხოლმე თავად ექსპერტებს, ხო? ამბობენ, რომ აი კახექსიური პროცესი არის დაწყებული, თუ მას ჭირდება. მოწამლა არაფერ შუაში არ არის ჩემი აზრით. მაში რამ გამოიწვია ეს ყველაფერი? აი მითხარით, რამ გამოიწვია ეს შეუქცევადი პროცესი, რომელიც მის ჯანმრთელობის მდგომარეობას დღითი დღე? თქვენ რა გარწმუნებთ იმაში, რომ ყველაფერი ისეა, როგორც ამას მედია გვიყვება? აი რა გარწმუნებთ? არა, მე ამაში დარწმუნებული არ ვარ, ამიტომ ჩვენ გვჭირდება რაღაცა ისეთი ობიექტური. გასულ წელს ამ დროს იგივე არ ხდებოდა? მერე ეს მთელი წლის განმავლობაში იგივე არ ხდებოდა? და ერთი წელი გავიდა, წელიწადზე სამი თვე გავიდა, იგივეზე ვამბობთ, რომ მიშას წამლავენ. აი ერთი წლის მერე ისევ აქრო ვიქნებით. ისევ იგივე რომ მოეწყოს, რომ ხო, ამიტომ გეკითხები. წამლავენ მიშას. კიდე დავიჯეროთ? არა, თქვენ ხომ ხართ პოლიტიკოსი? დიახ. მითუმეტეს ხართ პარლამენტში. გაქვთ საპარლამენტო ტრიბუნა. არ ერიდებით არც ერთ მათ შორის, როგორ ვთქვა, ასე ვთქვათ, მგრძნობიარე დელიკატურ თემებზე პირდაპირ ღიად თამამად საუბარს? რატომ ვერ ქმნით თქვენს პოლიტიკურ დღეს? რატომ ვერ შემოგაქვთ ისეთი თემები? აი გამოდით, მოაწყეთ ბრიფინგი, წამოჭერით რაღაცა მნიშვნელოვანი თემა. მითუმეტეს ბევრია ასეთი, აი იგივე გეოპოლიტიკური უსაფრთხოების თვალსაზრისით, ხომ? ვხედავთ რა ხდება ზოგადად მსოფლიოში, როგორ შეიძლება შეიცვალოს გეოპოლიტიკური ვითარება, თუნდაც სად იქნება ამ შემთხვევაში საქართველო და ასე ბევრი ასეთი თემა და ბევრი ასეთი საკითხი. რატომ ვერ ქმნით ასეთ დღეს წესრიგს? მედია არ გვყავს. და როგორ ფიქრობთ თქვენ ახლა, რომ საინტერესო თემებზე მოაწყოთ ბრიფინგი, მედია არ მოვა და არ გააშუქებს და ამბობთ? არაშუქებს. დედასფიცა ვარ. აი მითხარით ერთი კონკრეტული შემთხვევა, როცა წამოგიჭრიათ ასეთი საკითხი და მედია მოსულა, მოусმენია თქვენთვის და ეს ჩაუქნევე ხოლმე ეს საინტერესო და მოდი არ გავაშუქოთ. ეგ რა შუაშია, კაცო? არ გაშუქობა რა შუაშია? აი წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ხომ ის კი არა, რომ ნიუსში ვერ მოხვდები სადღაც. ეს ხო არ არის არაფერ შუაში. არამედ მე ვერ ხვდები მედიის დღის წესრიგში. და მედიის დღის მე შეიძლება თემები ჩამოგითვალოთ. აი მაგალითად, რომელი თემა შეიძლება იყოს ახლა უფრო განხილვადი მედიაში, თავისი აქტუალური და მასე ხო არ არის ამ კითხვაზე პასუხიე? მასე ხო არ არის? არა, მაშინ ვის საყვარელი? მე ხო შეიძლება, აი წარმოიდგინე, მე ხო შეიძლება ვიტყურობთ, რომ ვერ ქმნით პოლიტიკურ დღის წესრიგს. არა, მე შეიძლება 10 თემა ჩამოგითვალო. 10 თემა, რომელზეც ნებისმიერი ნორმალური მედია, რომელსაც უბრალოდ აზრზე იყო რას ვაკეთებდით, ფიზიკურად მოაწყობდა ნებისმიერი, აი ნებისმიერი ზომის სკანდალს, ან ნებისმიერი ზომის ხმაურიან გადაცემას, ან ნებისმიერ ზომის საინფორმაციო საშუალებას. კი ბატონო, ერთ გადაცემას დააკეთებდა, მაგრამ ეს გადაფარავდა თუ არა სააკაშვილის თემას? არა, რაშუაშია, რაშუაშია, სააკაშვილის თემასაც შენაშუქებ, სხვა თემასაც შენაშუქებ, გესმით? მაგრამ მე რო წარმოიდგინოთ, აი მაგალითად რაზე არ გავშუქებულ ვარ საერთოდ, გესმით? როცა ამირჩიე საპროკურორო საბჭოს წევრად, არავინ არ მოსულა. არა, 80 კაცმა დამიჭირა მხარ. ერთი ჟურნალისტი ამას არ უკითხავს. ან რას აპირებ, ან რას სადაგირჩიეს, ან როგორ მოახერხა კონსენსუსი შედგა. სახო დამცველად ისე მივიღე მონაწილეობა მთელ ამ პროცესში. რამდენიმე აი გამონაკლისის გარდა, აი სერიოზულად არ რატო ჩავარდა, ან რამე მოხდა. აი უბრალოდ ნაცების და ქოცების კონტექსტის გარდა, უბრალოდ კონტექსტი არ ყოფილა ამასთან დაკავშირებით. შევიტანეთ ბირჟა მაფიაზე კანონპროექტი. ჩვენი არც ერთი 12 კანონი გვაქვს შეტანილი. პარლამენტი სტაბილურად არ ეხილავს ჩვენს მიერ შეტანილ კანონებს, რომელიც ეხება ზოგი პატიმრებს, ზოგი რაღაცას. ყველგან გამოვდივართ და ვამბობთ მედიაში.
თამაშის თემასთან, კაზინოების თემასთან დაკავშირებით, როგორ აუკრძალეს ხალხს თამაში. კინოს ხურებები როგორ აუკრძალეს ხალხს. სხვადასხვა დროს. ჯაყვის ტარებასთან დაკავშირებით რას უშვებიან. ქურდული სამყაროსთან დაკავშირებით ჩვენი პოზიციები. რომელი მოხდა მეინსტრიმში? მიშას გასამართლება ნაფიმსაჯულთა სასამართლოს მიერ. რომელი მოხდა მეინსტრიმში? 2000, ანუ ერთი წლის წინ, ოქტომბერში დაიწყეთ ლაპარაკი მიშას საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანაზე. აბა ნახეთ, რამდენი ხნის მერე დაგვეთანხმდნენ ნაცები ამ მოთხოვნაში. დღეს თავარი მოთხოვნა აქვთ. აი, იმავე დღეს რო დაეწყოთ. ისევე როგორც ახლა არის დასაწყები. ჯარიმების გაზრდაზე, ასეთივე, იმაზე კი რა მიშას კუჭის მდგომარეობაზე საუბარი. მთელი მედია მეინსტრიმი უნდა დაიწყოს, გადაერთოს და დაიწყოს საქმეზე საუბარი. როგორ გაძვირდა 1 იანვრიდან ჯარიმები? იმაზე რა ქვია? პარკირებაზე. პარკირებაზე კი რა მხოლოდ. მანქანის ტარებაზე, სხვადასხვა მიმართულებით. ჯაყვის ტარებაზე სხვადასხვა მიმართულებით. სხვადასხვა გადასახადები და რეგულირებები. სათამაშო ბიზნესი იქნება თუ სხვა ტიპის სპეციფიური ბიზნესი იქნება, იქ შემოსული შეზღუდვები. რატო არავინ არ აკეთებს ამას? ეს რიგი მედიამ სწორედ პოლიტიკოსების განცხადებების საფუძველზე უნდა შექმნას, თორე თქვენ ხომ უწევთ ანგარიშს. აი, იაგო, თქვენ ხომ უწევთ ანგარიშს იმას, რომ ეხლა არის 2023 წელი. არჩევნები არის დაახლოებით 1 წელიწადში. ეს 1 წელი ძალიან სწრაფად გაივლის და შესაძლებელია ისევ ამ რეჟიმში და დღის წესრიგში, როდესაც სააკაშვილის თემა იქნება მთავარი სალჯილდაო ქვა ქართულ ოცნებასა და ეროვნულ მოძრაობას შორის. და შეიძლება აღმოჩნდეს ისე, რომ 2024 წლის არჩევნებზე ამ მრჩეველი ისევ ორ ძირითად პოლიტიკურ ძალას იცნობდეს, ეროვნულ მოძრაობას და ქართულ ოცნებას. სად იქნებით თქვენ ამ დროისთვის? ჩვენ ვეცდებით, რომ რაღაცნაირად ხალხს გადავაყვაროთ და შეუმცირდეთ ფსიქოლოგიური დამოკიდებულება ქართული ოცნების და ეროვნული მოძრაობის მიმართ. იმიტომ რომ თუ ასეთი ფსიქოლოგიური დამოკიდებულება გექნებათ, ასე იქნებით ჩაბჟირებული ამ სიტუაციაზე, რომ ისევ იგივე გაემითი სალაფავით გამოგკვებავენ, რომ მე თუ არა მოვანაცები და ისევ იგივე დამყარებს და ასე შემდეგ. მაშინ ჩემი აზრით, ანუ აი პერსპექტივის განცდა ვეღარ მოვა. ჩვენ მართლა უნდა პრობლემა გვაქვს გამოსასწორებელი, მთელი ერს გვაქვს ეს პრობლემა, რომ აკვიატება გვჭირს. ეს აკვიატება არის პრობლემა მიხელ სააკაშვილისთვისაც. სწორედ ამ მათ შორის ქართველი ხალხის აკვიატების გამო ზის მიხელ სააკაშვილი. ჩემი აზრით ახლა ციხეში, ანუ ის რომ მასაც მიაჩნდა მის გამარჯვებად, ახლა არის მისი პატიმრობის მიზეზი. გასმით, ანუ ხალხის მიზნამი ასეთი დამოკიდებულება. ასეთივე მძევალია ჩემი აზრით ბიძნაევანიშვილი, უბრალოდ ის გამარჯვებულის ხარეზეა, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს რომელ ხარეზე ხარ. აი შენ უბრალოდ ამ აკვიატების მძევალი ხარ. გასმის? და ჩვენ რამენაირად ეს უნდა შეუმცირდეთ? აი რაღაცნაირად ამ ხალხსაც უნდა დავეხმაროთ, როგორ შეიძლება შენელდეს ქართული ხალხის ეს დამოკიდებულება. ეს არის ჩემი აზრით მზადება. რაღაც თვალსაზრისით მრავალპარტიული არაერთპარტიული მართველობისკენ. მე ინტერესით დავაკვირდები. მაგრამ რა გამოა აქედან? ხო, როგორ გამოგივათ ეს მაინტერესებს. არა, იცი როგორ არის? მე ძალიან მჭირდება თქვენი დახმარება, თქვენი ტელევიზიის იმედი, ასე თუ ისე ყველაზე მეტად მაქვს. იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ ყველაზე მეტ ნაკლებად ხართ აყოლილი აი ამ სიგიჟეებს, რომელიც ხდება და მე მინდა გთხოვოთ, რომ აი იქნება შეხედოთ სხვანაირად, რომ მართლა რაც ხდება ადამიანებისთვის ყოველდღე, აი თქვენთან ხომოდიან ქართული ოცნების წევრების დადიან ოპოზიციას დადის. იცით რა კანონების ავტორები არიან თქვენი სტუმრები ქართული ოცნებიდან? კითხეთ, რატო შემოაქვთ ეგეთი კანონები? მართლა საქმეზე ლაპარაკი დაიწყოთ, იმიტომ რომ მაგაზე უჭირს ყველა საუბარი, თორე ნიშას ყუთის მოქმედებაზე რა პრობლემა ყოლა საუბარი. ამიტომ გეუბნები, იაგო, წამოჭერით მნიშვნელოვანი საკითხები ისეთი, რომელიც იქნება ფართო საზოგადოებისთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი და აქტუალური და მე პირობას გაძლევთ, რომ ამ გადაცემაშიც, მეორე გადაცემაშიც, სადაც ბიზნეს და ეკონომიკურ თემებზე საუბრობთ, ეს იქნება ჩემი განხილვის მთავარი თემა. მეტი მე ამ შემთხვევაში არაფრის გაკეთება არ შემიძლია. მაგრამ ჩვენ ერთადერთი პარტია ვართ, რომელსაც უბრალოდ საკითხები, მხოლოდ საკითხების წამოჭრითაა დაკავებული. პარლამენტშიც, მედიაშიც, ასე შემდეგ. და მთელი ეს ინფრასტრუქტურა მიმართულია საკითხების წამოჭრის, აი, ანუ რომ დაავიწყდეს ხალხ წამოჭრის საკითხები. საჭიროება უნდა კონდეს და ასე ვთქვათ, ფართო ინტერესი უნდა იწოვდეს საზოგადოებაში. აი წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება არ იწოვდეს ამ ღატაკ საზოგადოებაში, როგორ შეიძლება არ იწოვდეს ანუ კითხვას, როგორ შეიძლება გამდიდრდეთ სწრაფად ჩვენ სიცოცხლეში. ის კი არა რაღაცა მომავალში მეშვიდე თაობაზე რომ გამდიდრდებიან ჩვენი მომავალი თაობა, არა. დღეს როგორ შეიძლება გამდიდრდეთ? ამ კითხვაზე გამდიდრების ფორმულა, როგორ შეიძლება გამდიდრდეს ადამიანი ამ პირობებში, როდესაც ჩვენ იცით რამდენი დაბალი ხელფასებია საქართველოსში და კატასტროფულად კოლოსალურად მაღალი ფასები. ვინ საუბრობს ჩვენს გარდა იმაზე, თუ რატომ არის დაბალი ხელფასები ამ ქვეყანაში და როგორც თქვენ ამბობთ, კოლოსალურად მაღალი ფასები. აი ზოგადად ვინ საუბრობს, რომ
ამ ქვეყანაში ღარიბი ვიქნებით მანამდე, სანამ საკუთრების სახელმწიფოს ხელშია მთელი ქვეყნის საკუთრების 90%. აი მდიდარი როგორ უნდა იყოს? ამერიკაში არის პირიქით. აი მაგალითად, რა ვიცი, ტყეების 90% არის კერძო. 10 სახელმწიფო, შენ გაქვს პირიქით. შენ როგორ უნდა იყოს მდიდარი? ეგრე არის წიაღისეულზე, ეგრე არის საძოვრებზე, ეგრე არის ტბებზე, მდინარეებზე, ჭალებზე და სიმბლეში ერთმანეთის ჯინაზე, კომუნისტებმა ჩაგვიდეს ეს თავში. ერთმანეთის ჯინაზე, ერთმანეთს არ ვაძლევთ გამდიდრების საშუალებას. ჩვენ ხო ამაზე უნდა ვლაპარაკობდეთ? მედია ხო ამაზე სალაპარაკოდ გჭირდება და არა რომელი პოლიტიკოსი როგორ უნდა ხალხს. არა, მედია სალაპარაკოდ გჭირდება და შეგიძლიათ უბრალოდ დაინიცირეთ კანონ პროექტი, რომ მოხდეს მთელი აი ამ სახელმწიფოს ხელში არსებული ქონების განკერძოება, არ ვიცი, დაგეგმოს. კანონ პროექტი რომ დაინიცირო, ემა, ეს ხო არ გამოიწვევს ამას. ანუ წარმოიდგინე, ჯერ როგორ უნდა იყოს მომზადებული საზოგადოება. ეს ხო თემის აქტუალიზაციას და მსჯელობას. მსჯელობას ხომ გახსნის ამ თემაზე? ინიციატივა, საკომდებლო ინიციატივა, ასე წება ხომ მსჯელობები, რა ვიცი, საკანდელო ინიციატივა არის ბოლო წერტილი. როდესაც საზოგადოებრივი დისკუსია მოგებული გაქვს ასეთ საკითხზე. ისე შეაგდო კანონპროექტი, ეგ არის პოპულიზმი უნიჭოთ. იმიტომ რომ ზუსტად იცი რომ არავინ არ მიიღებს ამ კანონპროექტს და მაინც აგდებს შიგნით. ჯერ დისკუსია და საწყები და ჩვენ ვაპირებთ რომ 2024 წლამდე მართლა ეს იყოს თავარი სალაპარაკო, როგორ გამდიდრდეთ? კი ბატონო, ნახოთ, როგორ მოვიდით აზრზე რომ გამდიდრდეთ? ნახოთ როგორ ეს აუცილებელია გამდიდრებისთვის. ხო, როგორ გამოგივათ? თემა მართლა ძალიან საინტერესოა. თუ გააქვთ ასეთი გამდიდრების ფორმულა და ეს კანონიერების ჩარჩოებში ჩდება. მადლობა იაგო ხვიჩია. ზაც კი გვაქვს, როგორ შეიძლება განვახორციელოთ ეს რეფორმა? უბრალოდ ამაზე დისკუსიის ადგილი არა გვაქვს, ეს არის პრობლემა. კი ბატონო, გამოგზავნით ამისთვის დროს, სივრცეს და ადგილს მეკპირდებით. იაგო ხვიჩია, გირჩის ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.